ესაც საუბრობ იმის შესახებ, რომ თქვენ საუბრობთ ეხლა რომ ორ მაგის სტანდარტი იქით აკეთ სამწუხაროდ ჩვენ ვართ ისეთ ძიმე რეალობის ქვეშ, რომ გარკვეულ ლაბირების არქონის შემთხვევაში ქვეყანა შეიძლება გადათელოთ. ანუ აი ხა თურქეთზე რო ლაპარაკობდი მე რომ თურქეთზე არის არნახული თურქეთი ავი 100 ჯერ ძლიერი ჩვენზე და 1000 ჯერ ძლიერი ჩვენზე თურქეთის სამხედრო ჯარები ნატოს ჯარებში არის ხედრითი წილში ყველაზე ძლიერი და პროცენტულად ყველაზე მობილური ყველაზე ესეთი რაღაცა კარგად ასრულებს დავალებებს და უძლიერესი არმია ყავთ ძლიერი ეკონომიკა აქვს და აგერ გამოდის თურქეთის აგარეო საქმეთა ministri და აკეთებს განცხადებას, რა განცხადებასაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს და დაცინიან მერე რომ ე ომში არ ჩავერთოთ და ეს გამოდის ეს ბოდიში და ეს ქვეშაფსია ბერძენიშვილი რომელიც კაცად შევიდა და ქალად გამოვიდა და აბა ბზოლა არ გი და თვითონ რამე რო იყოს და რამე სადმე უბზოლია ამ კაც და რამის გამკეთებელია და რამის რამე შეუძលია და ქართლიო აბა ვნად თვითონ ეხა თავის ჩვილებს გაუშવેნ ამ ომში და თურქეთში ეხა წარმოედგინეთ ვიღაცა რო გამოვიდეს და რო დაუწოს ეხლა ქილიკი ამ თურქეთის ხელისუფლებას რომ აბა ბზოლა ბზოლისგან იკავებთ თავსო აი რა ეხა გამოვიდნე და ასინონ, ახლა თურქეთის ხელისუფლება, საბიდიოტებმა. გამოვიდნენ და ასინონ. ესენიც ხო იგივე განცხადებებს საკეთებენ, რასაც ჩვენი ხელისუფლება თურქეთის საგარეო საქმეთა ministris მტკიცებით ოპოზიცია ქვეყნის ომში ჩართებას წდილობს. ამის შესახებ მეულუ ჩაუშოღლომ მანავგაჩი მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. ჩვენ ვარწმუნებთ დაბალანსებულ პოლიტიკურ ჩვენ ვაწარმოებთ დაბალანსებულ პოლიტიკას და ომის მონაწილე არცერთი ქვეყნის მხარეს არ ვართ. ოპოზიცია კი ამბობს რომ გარკვეულ პოზიციას დაიკავებს რითაც ბალანს და აღწევს. თუ ისინი ხელისუფლებაში მოვლენ ქვეყანას ომში ჩაითრევენ, აღნიშნა ჩაუშოღლომ. მეტი რა უნდა თქვა? იგივე განცხადება საკეთებს საქართველოს ხელისუფლება, რომ ნაცები აპირებენ ომში ჩართვასო და აქაც იგივე არის. აქაც არის პროამერიკული, პროამერიკული зала, თქვენ კარგად იცით, ეხლა არჩევნები ຕარდება თურქეთში და იქ თუ მოიგო იმ ზალამ, რომელიც არის დაპირისპირებული ერდოღანთან, მართლა ჩაერთვება ომში და ეს პირდაპირ ასახვას პოვებს ჩვენზე. იმიტომ რომ პროამერიკული ზალის მოსვლა თურქეთში ეს dishtav საქართველოს ზე კიდევ უფრო მეტი დაწოლის განხორციელებას. არ არის გამორიც ხული რომ თურქებმა მოახდინონ საქართველოში მეਰੇ გარკვეული ინსპირირება გადატრიალების, იმიტომ რომ უკვე ადვილი იქნებოდა ამ ყოლაფრის განხორციელება. და აგერ ეხლა რასაც ჩვენ ხელისუფლებანაცებზე ლაპარაკობს, იგივე ლაპარაკობს ერდოღანის ხელისუფლება. აქიდან გამომდინარე ხალხო დასკვნები გამოიტანეთ რა საშიშ და ბოროт ძალასთან გვაქვს საქმე ჩვენ და როდესაც ეს თურქეთში ამერიკის ერჩმა შეხედა მოაწყო ოპოზიციის ლიდერა ლიდერთან თურქეთის ხელისუფლება ამაზე მკაცრი ნოტა მისცა ამ ამერიკელებს რომ გასაკეთებთო ჩვენ ზურგს უკანო ესე რომ მოქმედებთო თქვენო და ყველაზე საშიში ძალა და ყველაზე ზიზღებითო თქვენაო შემდგომ გამოვიდა შინაგანი საკვდასამი. ამაზე მეტი რაღა უნდა თქოს. ამერიკელებს უთხრა ყველაზე ზიზღებითო. და ხواد და ზეკრო თურქეთი ნატოდან გამოვა ხო ეჭვის არავის არ გეპარება. ეხა პირდაპირ დაპირისპირება ამერიკასთან. ის მიწისურას კიდე კარგი შესასწავლი თემაა კიდე. არ მინდა განვავრცო, იმიტომ რომ მე აღერეს ნაძირალები ამერიკის აგენტურა ზის სოციალურ ქსელებში და გვიბლოკავენ გადაცემებს. ჩვენ ვართ ჩვენ ვართ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების დამცველებად გვევლინება ეს ამერიკის აგენტურა და დღეს რაიმე განსხვავებული თუ თქვი მათზე იმ წუთასვე გაქროვენ იმ სოციალურ ხსელებიდან გიბლოკავენ გადაცემებს გიბლოკავენ ყველანაირ პოზიციის დაფიქსირების საშუალებას აი ბატონო ჯუბერ ეხა თქვა კაცმა ის რასაც იძახის ხელისუფ